Idem ertxel mogesalmebit, es aris kronika 5 saatze, axal ambebs Tamta Gazashvili gagatsnobt. Testirebis axali algoritmi, romel jgupebshi amoqveben koronavirusze. Tetri zgaroshi inficirebulta kontaktebis gaizarda sakarantino siurceshi kidev 100 adamiani gadakhavt. Șabat cu iridan coronavirusul este rebas, tauși să prepșim tchaura bleptan ertat, sa tranzito automobile bisim tchaura bis gaiulian. Ahali algoritmi, jandat su sam ministrom, covid schrametis enagmda gbzolis clinic urgubtan și atahba. Este rebis sa kitchtan ertat, schtomis da srule bisim deg mediasta, specialista mem curna lubis protocol sa da epid vitare bazet si sa obraz. Da, o debata controlis aranului centris hamzuan alimosa hlobas, ahla gansa cu trebuli si vtchilisa ken muuzo debs da gan martavstrom, cu gana crizisul etabzia tumca vitare martvadia. Levan Pochua ganagrzobs temaze saubars, Levan davitsqot testebit, detalurad rom moguiqve ra aris siakhle amkhriv. Shekhodris dasrulebis shemdeg chventvis tsnobili gaxda rom jandatsvis saministro apartoebs miznobriv jgupebs romelta testirebats moxteba da esen iknebian moxutsta tavshesaprebis beneficiarebi satranzito mankanebis mtsgolebi aseve patsientebs klinikebshi gamoiqleben antisxeulebze da ara antigenze dafuznebuli testirebit akhali algoritmit testireba zalashi sheva uke rogorts jandatsvis ministma ganatsxada shabatkviras Amit abzet cu un chef tăcut de turom care partoare baz algoritmii să stai cu un debare bine. Ist tăvșe să prebi romelizi cu chamotulili. Așa vei să transito mancare bizon mizcole bine aida. Ist îți armuat gened. Săc maut magali riski să jucupse. Cu un visa obret. Așa vei inițiat ivaze romeliza. Să ministru jari chemosole. Să medicină să zogatoare bine. Tu ik ne bașe să te leveri roma. Cu la clinica și muhteza paciente bizon mire bizas mati coleva. Da inițiat ivaș cu amu prundebit da candidat, amet abistui zo picroptrom 600 de ikneba ara antigenit, ara meta antisheulit pacient abist estireba, da cu un kit de tamat abit vincele tamastan da capșirebit, ordreși uke ikneba capartoe bolies algoritmi, da 600 de misad uke șabati da pelida, cu un david spet ahali algoritmi mokmedebos. Cu un tus cu nișneloani hteba rome echimisem hridan mohtes detaluri anonezi și groeba da pholo cemdek mohtes uke pacient Asta este misiunea privită este romasată cu un drum de zvicenep. Savara au do cadatul ileba romasat sabjo cerki de umșcelob să mire boli ikneba ara antigenit ara med antisheul pacient ebise colevase clinic epsi. Ecaterina Tigaradze ambobs rom sakartvelos tsamqvani poziciaze ia COVID infekciis martvis mimartulebi, tumca miuhedavad imisa rom mimdinareobs shezgudvebis etapobrivat chemsubukeba mosakhleobam es fakti ar unda aghikvas imis nishnad rom COVID infekcia mukan daixi, amitom samedicino sferos tsarmomadgenebis dziritadi rekomendatsiebi igiverchcheba qvelaze mtavari ki isev sotsialuri distantsireba. Davadebata kontrolis erovduli tsentris khemzvaneli Amiran Gamqrelidze atsxadebs rom shida gavtselebidan me6, me7 da me8 kvira aris qvelaze upro sapas Gebelu amitom mokhalakeebma quratgeba ar unda moadunon. Tumca, rogorc Amiran Gamqrelidzem ganatsxada am etapze im shedegebit, romelits kveqana machvena tundats adamianta sikvdilganobis mikhadvit da sakartveloshi es shiadges 1.1%, Evropashi aris 1-1 dabali machvenebeli. Infektsiis gavtselebis martvis mimartulebit igegmeba rom dgheghameshi samomavlot gaizardos testirebis ritsqits. Cercerobit cu un guaxt ratmau da controlire batiserda paciente bise da covid infecție este afixire bise putrit magram ese ise verogort sakartvelos ase schakornem sasa aratros mutune bise sasholebas sakartvelos dresdre obit gaci am soplio jertet ipalase tampani poziția imastan da kavshire bito rogor martav cu un covid infecție is kavcelebas da ase shemdeg shi ratmau da misum kurnalobasats akedan gaom dinare cu un armi virchnem da harvezat impactrom cu un testire Variza, miznobrivi, riur regimši, uko je sakartveloshi, chatardeba, atas zemeti, PCR testi, am sašolba, ko je naši aris. Čveni procenti, ase vtkvat, mačvene beli, sikvdilianobi, zertim teli, ertim jateti procenti, erterti dabalia, vtkvat, Evropul kvegnepši. Akedan ga om dinare, minda gitkrat, kide vert helro, aseti Zrda dinamikisa, tu ჩვენ amori kviris ganmalobashi shevinarchunet, anu me6, me7 da shemdgom merve kviras, anu tu ikna 20, 30, 40 tvkat qoveldghiuri zrda, es chveni jandatsvis sistemistvis sruliat martvadia. Shemzghudavi ghonizdziebebi tandatan subukteba.
magram es arnishnavs, es arnishnavs khasusual, rom საზოგადოებრივი ჯანდაცვითი რეკომენდაციები, რასაც ჯანდაცვის სამინისტრო იძლევა, რასაც დაავადებათა კონტროლის ცენტრი იძლევა, რომ მათი იგნორირება მოხდეს. 1096 ერთ დღეში ჩატარდა 12 ლაბორატორიაში, უკვე 5-დან ავედით 12 ლაბორატორიამდე კვლევებში მთელი საქართველოს მასშტაბით და იქიდან კიდევ 3 დამატება გათვალისწინებული და გვინდა რომ სადღაც მაისის 15-მდე ჩვენ დაახლოებით დღეურად 1500-დან 1700-მდე კვლევა ვაწარმოოთ. მაისის 15-დან შემდგომ უკვე მეორე ეტაპზე ვაპირებთ 2000-დან 2500 კვლევამდე ასვლას. Რაც შეეხება COVID ინფიცირებულთა მკურნალობის მეთოდებს, რემდესივირი არის ის პრეპარატი, რომლის ქვეყანაში შემოტანაზე მწარმოებელ კომპანია გილიადთან საქართველოს განაცხადი უკვე გააკეთა. Მე შეგახსენებთ, რომ გილიადი ის კომპანიაა, რომელიც საქართველოს C ჰეპატიტის ელიმინაციისთვის საჭირო პრეპარატებს აწვდის და ჯანდაცვის სექტორის წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ კომპანია გაითვალისწინებს საქართველოსთან თანამშრომლობის წარმატებულ პრაქტიკას და ჩვენს ქვეყანას გადასცემს ამ პრეპარატს. თუმცა, რემდესივირის გარდა განიხილება კიდევ რამდენიმე სამკურნალო საშუალება, რომლის ტესტირებამაც აჩვენა, რომ COVID-19-თან ბრძოლაში ამ პრეპარატებს აქვს დადებითი ეფექტი. თავიდანვე, როდესაც რემდესივირზე კვლევა დაიწყო, მთელი მსოფლიო იდგა რიგში რემდესივირის მისაღებად. იმიტომ რომ იცით, თავიდანვე იყო ეს ფავორიტად შეგაცხული ეს მედიკამენტი. ჩვენმა ხელმძღვანელობამ და ქალბატონმა ეკა მისარგებლეს ამ პრივილეგიით და უშუალოდ მიმართეს კომპანიას, რომ გაითვალისწინოს საქართველოსთან მისი თანამშრომლობის წარმატებული ისტორია და მიცეს საქართველოს რემდესივირი. არის იმედი, რომ საქართველო იქნება ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც მიიღებს რემდესივირს და თუ გამართლა ის იმედები, რომელიც დღეს არის და რომელიც დადო მიდეგებულებით მსოფლიო ლიდერმა ტონი ფაუჩიმ, მაშინ საქართველო ამით კიდევ უფრო დიდ ნაბიჯს გადადგამს. ამაზე მეტი რაღა უნდა სულ 6 გარდაცვლილი ყავს. პროსტატ ეს მედიკამენტი შეიქმნა იაპონიაში და თავისი მოქმედების მექანიზმით ის არის ერთ-ერთი ყველაზე იმედის მომცემი და მომხმარებელი. ეს მედიკამენტი შესაძლოა გახდეს ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური და მომავალში შესაძლოა რემდესივირსაც გადაასროს. საქართველოს ახაც პირველმა ალღო ამას და როდესაც ეს მედიკამენტი შექმნილი იყო და ჯერ მის შესახებ თითქმის არავინ იცოდა მსოფლიოში, როდესაც ჩვენ გავეცანით ამ მედიკამენტის მოქმედების მექანიზმს, ერთ-ერთმა პირველმა გააკეთა საქართველოს თხოვნა ამ მედიკამენტზე. აქვე თენგის ცერცვაძე არ გამორიცხავს, რომ ქვეყანაში იმაზე მცირედით მეტი ინფიცირებული იყოს, ვიდრე ამას მოწმობს ოფიციალური სტატისტიკა, მაგრამ ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი მიიჩნევს, რომ ცდომილება პანდემიას ახასიათებს გლობალურად და ეს არ არის მხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის დამახასიათებელი, ამიტომ გაკეთდა მოწოდება, რომ ეს ფაქტი არ გამოიყენონ გარკვეული სპეკულაციისთვის. ყველა ქვეყანაში, მსოფლიოს ყველა ქვეყანაში რეალური რიცხვი ინფიცირებულების აუცილებლად იმაზე მეტია, ვიდრე არის ოფიციალურად დარეგისტრირებული. ყველა ხო არ არის გამოკვლეული, არც ერთ ქვეყანაში არ არის ყველა გამოკვლეული. ამიტომ ინფიცირებულების რიცხვი სავარაუდოდ აჭარბებს ოფიციალურად დარეგისტრირებული ავადმყოფების რიცხვს, მაგრამ მინდა გავაფრთხილო ისინი, ვინც ამას ცდილობენ, რომ ერთგვარი ნეგატიური პროპაგანდისთვის გამოიყენონ, რომ აი ხედავთ სინამდვილეში ჩვენ 500 ავადმყოფი კი არ გვყავს, შეიძლება 1000 გვყავს, 2000 გვყავს, 5000 გვყავს. არამც და არამც. ასეთი ინფიცირებულთა რიცხვი, ვინც ჩვენ არ ვიცით, არის ძალიან ცოტა. ჩასაფრებულ ადამიანს ეს პირდაპირ გეტყვით გულსკელს და არ უხარია ეს, რომ ჩვენი ჯანდაცვის სამინისტროს პოლიტიკა და ქვეყნის პოლიტიკა გახდა წარმატებული COVID-ის მართვაში და უმრავლესობას შესაძლოა უხარია კიდეც, მაგრამ უყვირს, რომ როგორ არის, როგორ მომიაღწია პატარა საქართველოს თავის შეზღუდული რესურსით ამას. თუ ჩვენ 500 ინფიცირებულის მაგივრად ვეყოლება 1000 ინფიცირებული, ის 6 გარდაცვლილი ხო გარდაცვლილად და ხომ არავინ გარდაიცვლება იმ 500-დან, რომელიც სავარაუდოდ უსიმპტომოა. ესე იგი, გარდაცვალების პროცენტი კიდევ უფრო დაქვეითდება. ამჟამად ქვეყანაში COVID ინფიცირებულთა მისაღებად 29 კლინიკაა მობილიზებული, თუმცა როგორც ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა, მხოლოდ 9 კლინიკაში არიან განთავსებული პაციენტები და სხვა სამედიცინო დაწესებულებებში ახალი ინფიცირებულების განთავსების აუცილებლობა არ დგას.
Madlaba Levan Pochua saubrob da pirdapir eteshi. Tetri zgaroshe inficirebut akhali nagadis gamovlenis shemdeg sagarantino zomebshi zonebshi damatebit 100 adamiani gadaqavt khalakshi sadats ukve 5 dghia mkatsri zomebi mokmedebs bolo 24 saatshi 16 akhali shemtkhova gamovlinda. A koronavirusit jamshi 38 adamiani dainficirda. Qvela shemtkhova egre tsadebul samedicino klasters ganekutneba. Da utqurashvili gagatsdobt met informatsias adgilidan David garda kontaktebis izolatsiisa aris tu ara raime akhali zomebi miqebuli ravitareba tetri zgaroshe. Teatres activurat mimdinareobs termoscreeningis procesits 24 saatis ganmavlobashi gushin 500 adamias chavdarda termoscreeningi da es akhlat gzeldeba kholo rats shekheba kontaktebis dadgeda da damornas rogts tve khari gubernatoroba shotarekhveshu magaritsqada 203-de kontakti aris shestavlili da akhedan 100 aris akhlo kontakti chidro kontakti aseve akhstanishnavia isits rom rogts itit meri is ert-erti tanamshromeli romelis infitsirebamde erti kwirit adre tvit izolatsiashi imqopeboda mas daudasturda COVID-19 დადებით დიაგნოზი რისკავს ეჭვიდა შემდეგ რომ შესაძლებელი იყო დაინფიცირებული ყოფილიყვნენ მისი კოლეგებიც მერიდან და საკრებულოდან და დღეს საბედნიეროდ ყველა მათგანის ტესტის შედეგად უარყოფითი შედეგი მოვიდა. Დაგვემატა 16 ახალი ინფიცირებული პაციენტი, საერთო რაოდენობამ შეადგინა 38 ადამიანი გახდა უკვე თეცყაროს მუნიციპალიტეტში, ვინც COVID-19-ით ინფიცირებულია. მოძიებული კონტაქტების რაოდენობა დღეის მდგომარეობით დაახლოებით 200 ადამიანამდე გაიზარდა. დღეს ვაპირებთ, რომ ცოტა გამკაცრი ზომები მივიღოთ და ის ადამიანები, რომლებიც თვითიზოლაციაში იყვნენ და ახლო კონტაქტში იყვნენ ამ ინფიცირებულ ადამიანებთან, დაახლოებით 100 ადამიანი გვინდა რომ კაცრი კარანტინის ზონაში გადავიყვანოთ, ვინაიდან პრევენციული ზომები მივიღოთ და თავიდან ავიცილოთ კიდე უფრო გართულება სიტუაციის. მერიის და საკრებულოს თანამშრომლები მოგეხსენებათ იყვნენ მაღალი რისკ ჯგუფი და მათთან საბედნიეროდ ყველასთან უარყოფითი პასუხია, რაც დადასტურებულია ერთიანად ყველა ცნობილი კლასტერია და არაფერი მან უცხო არ არის. ზოგადად კონტაქტებიდან დაფიქსირებულია 200-ზე მეტი კონტაქტი, მათგან 100-ზე მეტია პირველადი მჭიდრო კომუნიკაციის და ჩვენ ყველა უწყებასთან შეთანხმებული ვართ, რომ დღეს დავიწყოთ ამ ხალხის მკაცრ კარანტინში გადაყვანა. Ასე მინდა გითხრათ, რომ საბოლოო ჯამში დაახლოებით 140-მდე ადამიანის კარანტინში გადაყვანა ხდება დღის განმავლობაში და აქედან 140-ი დარჩება თვითიზოლაციაში. ხოლო რაც შეეხება ბოლნიში ორი დადებითი შემთხვევა გამოვლინდა, რის შედეგადაც ჯამში არის 15 ინფიცირებული, აქედან ორი გახლავთ გარდაცვლილი, ხუთი კი გამოჯანმრთელებული. ჯამში ქვემო ქართლში სამ ჩაგედილ ზონაში თეთრი წყარო არნეული და ბოლნისი 147 დადებითი შემთხვევა. Madlaba, ქვემო ქართლში არსებულ ვითარებაზე ბოლო ცნობები დავით ყურაშვილმა მოგვაწოდა. Coronavirusul gori სამხედრო ჰოსპიტალის უმცროსი მედდის ოჯახის წევრებს დაუდგინდათ. Პაციენტებიდან ორი მცირეწლოვანია. Კონტაქტების შესწავლა სოფლებში თერგვისა და კარალეთში ახლაც გრძელდება, თუმცა აღსანიშნავია, რომ გუშინვე გამოირიცხა მედდის კოლეგების ინფიცირების ალბათობა. Გორის ჰოსპიტალის პერსონალი უკვე გამოკვლეულია და არც ერთ ექიმს COVID-19 არ დაუდასტურდა. Gushin გაიგზავნა 8 ნიმუში, 8-დან 3 ადამიანს დაუდასტურდა. 3-ვე ეს ადამიანი არის უკვე ინფიცირებულის ოჯახის წევრები, ნათესაურ კავშირში მყოფი ადამიანები. Დღეს გაგრძელდება 8 ეპიდკვლევა, ასევე მოხდება დამატებითი ნიმუშების აღება და ანალიზების სახით შემოწმება და დაველოდებით დამატებით ანალიზების პასუხებს. ამ დადასტურებული შემთხვევებიდან არის მცირეწლოვანი შემთხვევაც. რა გაიგზავნა, სამი დადასტურდა და ეხლა კიდე დანარჩენებისგანაც ვიღებთ მაქსიმალურად. Ყველასგან თითქმის ვისთანაც კონტაქტი იყო. Термоскрининги დღეში ორჯერ ტარდება. ამაც თბილისის პირველ საუნივერსიტეტო კლინიკას კორონავირუსისაგან გამოჯანმრთელებული 5 პაციენტი დატოვებს, მათგან 2 არის მოზარდი 14 და 15 წლის. ლევან რატიანის ინფორმაციით, კლინიკაში ამ ეტაპზე 83 COVID ინფიცირებულია, მათგან რეანიმაციულ განყოფილებაში 8 იმყოფება. დღეს ცნობილი გახდა, რომ პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში დაიტესტა ჯინ ექსპერტ მეთოდი, მას კორონავირუსით ინფიცირების საეჭვო შემთხვევების დიაგნოსტირებისათვის იმ პაციენტებთან გამოიყენებენ, რომლებსაც ჰოსპიტალიზაცია სჭირდებათ. აღნიშნულ სიახლეს
ერთად კლინიკის ხელმძღვანელმა COVID-19-ის ბუნებაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ კორონავირუსს არ შეიძლება ახლა უწოდოთ მკვლელი, რადგან იმ შემთხვევაშიც, თუ პაციენტს გარკვეული გართულებები აღენიშნება, ლეტალობის ინდექსი მაღალი აღარ არის. Ხალბატონ, რომელიც ყავს 82 წლის შაქრიანი დიაბეტის, ორივე ქვემოკიდურის ამპუტაციის და მიკროანგიოპათიის გამო გართულებული პრობლემებით, მინდა გითხრათ, რომ ხალბატონი მოიხსნა აპარატიდან, არის კონტაქტური, ადეკვატური, გემოდინამიკა, სუნთქვის პარამეტრები არის სტაბილური, ჩება ოქსიგენ დამოკიდებულება. ეს მაგალითი რატომ მოვიყვანი? მინდა გითხრათ, რომ ამ ხალბატონს აქ ბოლო 30 წელია შაქრიანი დიაბეტი, იმყოფება ინსულინო თერაპიაზე. ანუ კიდე ერთი მაგალითი იმისა, რომ შაქრიანი დიაბეტი გართულებული სხვადასხვა ფორმებით არ წარმოადგენს მაღალ ლეტალობის ინდექს კოინფექციის შეწყვის შემთხვევაში. ჩვენ კლინიკაში დღეიდან უფრო სწორედ გაიტესტა GeneXpert მეთოდი, რომლის საშუალებითაც, ანუ ჩვენ კლინიკაში განხორციელდება კორვირუსით და საეჭო შემთხვევების ინფიცირების გამოვლენა მხოლოდ და მხოლოდ იმ პაციენტებთან, რომელიც ჰოსპიტალიზაციას საჭიროებენ. ანუ ეს არ იქნება მასიური, ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი კლინიკაში არსებული პაციენტების სადიაგნოსტიკო ღირებულებით. გაგვაჩნია ყველა ის საშუალება და რესურსი, რომ გავტესტოთ პაციენტები სხვადასხვა კვლევებზე, მაგრამ არის ისეთი კვლევაც, რომელიც არის საკმაოდ მაღალტექნოლოგიური, ეს არის ზუსტად GeneXpert-ის აპარატი, რომელიც 50 წუთში გვაძლევს შედეგს. Აქ ხდება თვითონ ვირუსის ნუკლეინის მჟავების გამოვლენა კარტრიჯული მეთოდით, არის აბსოლუტურად დახურული სისტემა. ჩვენ გვაქვს ზუსტი შედეგი ძალიან სწრაფ დროში. Ქვეყანაში კორონავირუსთან დაკავშირებით მოქმედი ზომების შემსუბუქებაზე იმსჯელეს საკოორდინაციო საბჭოს ფორმატში დღეს მორიგი ონლაინს ხდომა გაიმართა. განსაკუთრებული გადაწყვეტილება არ მიუღიათ. მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით ხდომაზე აღენიშნა, რომ მუშაობის განახლებასთან დაკავშირებით განაცხადი უკვე ასობით კომპანიამ გააკეთა, შესაბამისი უწყებები კი მათ მაქსიმალურად მოკლე ვადებში შეამოწმებენ. ისაუბრეს ქვეყანაში არსებულ სასურსათო და სამედიცინო საშუალებების მარაგებზეც. ითქვა, რომ ამ კუთხით პრობლემები არ არსებობს. Საქართველოს თავდაცვის ძალების დღეს სამხედრო მოსამსახურეებს პრეზიდენტმა, თავდაცვის მინისტრმა და თავდაცვის ძალების მეთაურმა მიულოცეს მათ სამხედროებს მოვალეობის პროფესიონალურად შესრულებისათვის და ღირსეული სამსახურისთვის მადლობა მართვის ცენტრიდან ვიდეოკონფერენციის საშუალებით გადაუხადეს. აღინიშნა ჯარის როლი როგორც ხილულ, ასევე უხილავ მტერთან ბრძოლაში. თქვენ ასახელეთ საქართველოს თქვენი პროფესიონალიზმით შიგნით ქვეყანაში, როგორც საერთაშორისო მისიებში. ამას ყველა ჩვენი პარტნიორები აღიარებენ ყველა მხრივ და თქვენ ხართ ამდენად სახე ამ სახელმწიფოსი და სიამაყე ამ სახელმწიფოსი. თქვენ დაამტკიცეთ თქვენი გამორჩეული თავდადებით, თქვენი შეუპოვრობით, თქვენი მაღალი პროფესიონალიზმით, რომ ნებისმიერ სიტუაციაში იქნება ეს საერთაშორისო მისიებში თქვენი ღირსეული წარმოჩინება და თქვენი მსახურება. იქნება ეს ხილულ მტერთან ბრძოლა, თუ ახლა უკვე უხილავ მტერთან ბრძოლა. თქვენ აჩვენებთ ერთ სტანდარტს, მაღალ ხარისხს, მობილიზებულობას, პრინციპულობას, შეუპოვრობას და მაღალ პროფესიონალიზმს. დღეს მსოფლიოში საერთო გამოწვევის წინაშე დგას მთელი საზოგადოება და ამ საქმეში თავდაცვის ძალებს ძალზედ მნიშვნელოვანი როლი აკისრია. როგორც ყოველთვის, დღესაც ჩანს, რომ თავდაცვის ძალები თავის მოვალეობას პირნათლად ასრულებს და მაღალ დონეზე. და დღეს განსაკუთრებულად მინდა მიულოცო დღევანდელი დღე ავღანეთში მყოფილად შემადგენლობას, რომელიც ჩვენი ქვეყნის სახელს სიამაყით ატარებს, ქართულ დროშას მაღლაწევს და ასახელებს ჩვენი ქვეყნის დიდებას. ქართველი მეგალაყოფები ინდიცავენ ავღანეთში ყველაზე მნიშვნელოვან ობიექტებს კოალიციის და იმყოფებიან თავდაპირველ ხაზზე. არამატერი, რომ მოწინააღმდეგის თავდასხმას იგერიებენ, არამედ იმიტომ, რომ ურთიერთობა არ ყოფილი ადგილობრივ მოსახლეობასთან. მიუხედავად ამისა, საფრთხეთა დისციპლინის მზადყოფის დონე არის ძალიან მაღალი. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ და მოგილოცავთ საქართველოს თავდაცვის დღე.
Საბჭოთა პრესის თავისუფლების დღესთან დაკავშირებით საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა და ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის თავმჯდომარე დავით ზალკალიანმა განცხადება გავრცელა. Ტექსტში აღნიშნულია, რომ თავისუფალი მედია დღეს არსებული გლობალური კრიზისის ფონზე განსაკუთრებულ დატვირთვას იძენს. Მინისტრის თქმით, არსებული კრიზისის პირობებში იმპერატიული მნიშვნელობა ენიჭება მედია საშუალებების მიერ ინფორმაციის დაუბრკოლებლად მოპოვებას და ობიექტური ინფორმაციის გამოქვეყნებას, რისთვისაც სახელმწიფოებმა უნდა უზრუნველყონ ინფორმაციასთან წვდომა. Მარტოხელა ხანდაზმულებისა და სოციალურად დაუცველი სხვა კატეგორიის დახმარების პროგრამაში კიდევ რამდენიმე კომპანია ჩაერთო. ყველა მათგანს თბილისის მერმა მადლობა გადაუხადა. კახა კალაძე და მისი მოადგილე ილია ელოშვილი პროდუქციის მიღების და დახარისხების პროცესს დღესაც ადგილზე გაეცნენ. Ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს აქტიურობას დახმარებების მიმართულებით. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო დეველოპერულ კომპანიას M-Quadrats, რადგან ისინი უკვე მეორე წრეზე წავიდნენ პროდუქტების მოტანის თვალსაზრისით. დღეს 1500 ოჯახისთვის შემოიტანეს პროდუქტები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მადლობა ზოგადად ყველა ბიზნეს კომპანიას და ჩვეულებრივ რიგით მოქალაქეებს, ვინც ჩართულია ამ მნიშვნელოვან პროექტის განხორციელებაში. M-Quadrats ჯგუფი სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში აგრძელებს იმ ადამიანების გვერდში დგომას, რომელიც განსაკუთრებით საჭიროებს დახმარებას პანდემიის პირობებში და ჩვენ მეორედ შევერთით ქალაქ თბილისის მერიის ინიციატივას და დღეს 1000 სოციალურად დაუცველს და ხანდაზმულ ადამიანს გადავეცით საკვები პროდუქტის პაკეტები. ჩვენი კომპანია, ჩვენი თანამშრომლები დიდი ხანია ისედაც აი ესეთ სეგმენტზე ვართ გათვლილები დახმარებით, რაც შეგვიძლია აი ამ სოციალურ გაჭირებულ ადამიანებს, მაგრამ ეს პროექტი თქვენი დახმარებით ჩვენთვის ძალიან გამარტივდა, რადგან დარიგების პროცესი თქვენი ძალიან მარტივად ხდება. ამიტომ დიდი მადლობა ბატონ კახის, მერიას და იმ ყველა ადამიანს, ვინც აი ამ საქმეში ჩაერთო და იღებს მონაწილეობას. Heidelberg Cement Georgia-მ კორონავირუსთან ეფექტიანი ბრძოლისათვის საჭირო 15000 PCR ტესტი შეიძინა. კომპანიის ინფორმაციით, ტესტების შესაძენად დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრთან ერთად მოლაპარაკებას გერმანულ ბიოტექნოლოგიურ კომპანიასთან აწარმოებდნენ. ტესტების პირველი ნაწილი საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს დახმარებით 27 აპრილს მიიღებთ, მეორე ნაწილი კი მომდევნო 2 კვირის განმავლობაში უნდა ჩამოვიდეს. Patients can expect აგარის შაქრის ქარხანაში სარემონტო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. ეს ერთ-ერთი პირველი საწარმოა, რომელიც მთავრობის ადგილობრივი წარმოების ხელშეწყობის პროგრამის საფუძველზე ამოქმედდება. სამუშაოების დასრულების შემდეგ ქარხანაში 500 ადგილობრივი დასაქმდება, წარმოებული შაქარი კი ადგილობრივი ბაზრის დიდ ნაწილს დააკმაყოფილებს. რეაბილიტაციის პროცესს დღეს ადგილზე ეკონომიკის და სოფლის მეურნეობის მინისტრები შიდა ქართლში სახელმწიფო რწმუნებულთან ერთად გაეცნენ. აგარის შაქრის ქარხანა ივნისიდან უნდა ამოქმედდეს. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დღეს ჩვენი სტრატეგიის ფარგლებში, სტრატეგია, რომელსაც ჰქვია ადგილობრივი ქართული წარმოების აღორძინება და საკუთარი ბაზრის საკუთარი სიმძლავრეებით მომარაგება, შევძელით მისი მუშაობის განახლება. ეხლა დაწყებული არის რემონტები და უკვე ივნისის დასაწყისში ქარხანა ამოქმედდება სრული დატვირთვით. ეს ნიშნავს, რომ ჩვენი ადგილობრივი ბაზრის დიდი ნაწილი მომარაგდება ადგილობრივი წარმოების შაქრით. ეს ნიშნავს იმას, რომ 500 ოჯახი აქაური აგარაში მცხოვრები ოჯახები მიიღებენ შემოსავალს, მიიღებენ სამსახურს. მიმდინარეობს სამუშაოები, რომელიც მისცემს საშუალებას კომპანიას, რომ განაახლოს წარმოება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში იწარმოებოდეს ადგილობრივი პროდუქცია, იმისთვის რომ ქართული თვითუზრუნველყოფა იგივე შაქრის ნაწილში გაიზარდოს. ჩვენ ახლებური მიდგომა გვაქვს იცით იმისთვის, რომ ქართულ წარმოებებს შეუწყოთ ხელი, რომ ქართული პროდუქციით დიდწილად დააკმაყოფილოთ ადგილობრივი მაზრის მოთხოვნას. ერთ თვეში ქარხანა დაიწყებს სრული დატვირთვით მუშაობას. ეს საკითხი ორი კუთხით არის მნიშვნელოვანი. ერთი ის, რომ ადგილობრივი ადამიანები, ვინც დროებით უმუშევრად იყვნენ დარჩენილი, ეს საკითხი საბოლოოდ მოგვარდება და მეორე მხრივ ქარხანა გამოუშვებს იმ პროდუქციას, რომელიც ქართულ ბაზარზე და ზოგადად მსოფლიო ბაზარზე მოთხოვნადია. მთავრობის ხელშეწყობით აგარი შაქრის კომპანიას მიეცა საშუალება, რომ ერთი წლის კონსერვაციის შემდეგ რემონტის საშუალებები დაიწყო. სარემონტო სამუშაოები დამთავრდება 1 ივნისს. 1 ივნისიდან ქარხანა
დაიწყებს სრული მოცულობით ამუშავებას და საქართველოს ბაზრის მოხმარების 50%-ს გამოიმუშავებს. Ქვეყანაში მოქმედი საგანგებო მდგომარეობის მიუხედავად რუსთავის მეტალურგიული ქარხანა მუშაობას განაგრძობს. საწარმო ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის და საქართველოს მთავრობის მიერ შემუშავებული რეკომენდაციების გათვალისწინებით საქმიანობს. Ადგილზე 1500 ადამიანია დასაქმებული, მათგან 300 დისტანციურად, ხოლო დანარჩენი 4 ცვლაში მუშაობს. დღეს საწარმო პროცესს ადგილზე პირადად გაეცნენ ქვემო ქართლში სახელმწიფო რწმუნებული შოთა რეხვიაშვილი და ქალაქის მერი ირაკლი ტაბაღუა. Რუსთავის მეტალურგიულ ქარხანაში ვიმყოფებით, სადაც დაცულია დისტანცირება სოციალური, რაც აძლევს საშუალებას ქარხანას მაქსიმალური დატვირთულობით იმუშაოს და ეს ყველაფერი ხელს უწყობს შენი ეკონომიკის შენარჩუნებას და გაძლიერებას. ცენტრალური ხელისუფლება მუდმივ კომუნიკაციაშია საწარმოებთან, მათ ხელმძღვანელობასთან და ყველა პირობა იქნება იმისთვის, რომ შეუფერხებლად განაგრძონ მათ წარმოება. ჩვენ იძულებული ვიყავით დამორჩილებოდეთ ყველა იმ რეკომენდაციას, რომელიც მოდიოდა მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციიდან. ძალიან მიხარია, რომ ეს დრო ჩვენ წარმატებით გავიარეთ და დღეს 100%-იანი დატვირთვით ვაგრძელებთ მუშაობას, ვაგრძელებთ დასაქმებას, როგორც ადგილობრივი, ასევე რეგიონალური მუშახელის. Საზოფლო სამეურნეო სამუშაოები გრძელდება რეგიონებში, მათ შორის სამეგრელო ზემო სვანეთში, პროცესს ხობში, კოლხეთის უბანში გაეცნო სახელმწიფო რწმუნებული. Ამ დროისათვის მუნიციპალიტეტში დამუშავებულია 3000 ჰექტარი მიწა. ალექსანდრე მოწერელია დღესვე ხობში დაბრუნებული ახალგაზრდის მიწის ნაკვეთიც დაათვალიერა. აკაკი მალანია მშობლიურ მუნიციპალიტეტს პანდემიის შემდეგ დაუბრუნდა და სიმინდის, დაფნის და მოცვის მოყვანას გეგმავს. Სამუშაოები გრძელდება. Ერთადერთი პრობლემა, რაც რჩება და აუცილებლად მოსაგვარებელია, ეს არის სასოფლო სამეურნეო ტექნიკის დამატება, რაზეც, რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობის სამინისტრო მუშაობს. ხობის მუნიციპალიტეტში აქტიურად მიმდინარეობს სასოფლო სამეურნეო სავარგულების დამუშავება. განსაკუთრებით წელს მინდა გითხრათ, ახალგაზრდებიც არიან ჩამოსული, რომ სასოფლო სამეურნეო სავარგულები დაამუშავონ. წელს უკვე დაახლოებით ეხლა 3000 ჰექტარამდე არის მოხნული, 810 ჰექტარი არის დათესილი. პანდემიის პერიოდში ყველანი დაუბრუნდით ჩვენ რაიონებს, ჩვენი მდგომარეობიდან გამომდინარე და ვცდილობთ, რომ ახალგაზრდები ჩავერთოთ სოფლის მეურნეობის დარგებში, ვამუშაოთ მიწები და ეს რაღაც შემოსავალი მივიღოთ. Სანოტარო ბიუროებთან წესრიგ სახსრულების პოლიცია დაიცავს მიზანი კორონავირუსთან დაკავშირებით შემუშავებული რეკომენდაციების დაცვა. შესაბამისი ეკიპირებით აღჭურული პოლიციელები გააკონტროლებენ მოქალაქეებს შორის დისტანციის დაცვას, ასევე გააცნობენ მათ წესებს. Მე აქვე გეტყვით, რომ დღეს მდგომარეობით სანოტარო ბიუროები საქართველოს მასშტაბით 14 მისამართზე გაიხსნა. Საქართველოს იუსტიციის მინისტრის ბრძანებით აღსრულების პოლიციას მიენიჭა სპეციალური უფლებამოსილება და საქართველოს მასშტაბით საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში მოქმედი სანოტარო ბიუროების მიმდებარე ტერიტორიაზე ახორციელებს მარწესრიგისა და უსაფრთხოების დაცვას. აღსრულების პოლიცია უზრუნველყოფს სანოტარო მომსახურების მომხმარებელთა რიგების მართვასა და კონტროლს. Იმედის ეთერს ახლა დღის ქრონიკა განაგრძობს. Რა იქნება განხილვის თემები? სტუმრებთან თიასი ჯინავასგან მოვისმენ საღამო მშვიდობის თეა. Მოგესალმებით. ამთა პირველ რიგში, როგორც ვიცით, ჯანდაცვის სამინისტრო აფართოვებს მიზნობრივ ჯგუფებს, რომელთაც ჩაუტარდებათ ტესტირება, ასევე იზრდება ტესტირების რაოდენობა 1000-მდე. განახლებულ პროტოკოლზე ვისაუბრებ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილესთან თამარ გაბუნიასთან ერთად. Ასევე ვიცით, რომ მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრშია პრეპარატი, რომელიც შეიძლება ეფექტიანი აღმოჩნდეს კორონავირუსთან ბრძოლაში, ეს არის რემდესივირი. ამაზე ვისაუბრეთ ვირუსოლოგთან მაია ბუწაშვილთან ერთად. სხვა თემებსაც ჩავეხებით, მაგალითად აგრარული ბაზრების გახსნის პროცესს. მიმოვიხილავთ, ვინ რა ეტაპზეა. 80 ბაზრიდან 24 არის ამოქმედებული, ვინ აკმაყოფილებს, ვინ ვერ აკმაყოფილებს და რა უნდა დააკმაყოფილოს იმისთვის, რომ სრულფას უნდა დამოქმედეს. სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსის მოადგილე ვასილ ბასილაძე იქნება ჩვენ ის თვალს, ესე რამდენიმე წუთში სტუმრებთან ერთად დაგებრუნდებით, დაგველოდებით. Მადლობა, ველოდებით დღის ქრონიკას. მე კი ამით მაყურებელს უნდა დავემშვიდობა. დღის ყველა სიახლე ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუსში. ნახვამდის.